დედამიწის საათი უკვე ბევრად მეტია ვიდრე ერთი საათი. მეექვსე წელია მთელ მსოფლიოში ასობით მილიონ ადამიანთან ერთად ჩვენ ვაკრობთ სინათლეს ერთი საათი. ეს არის სიმბოლური აქტი, ენერგიის დაზოგვით დამზოგოთ დედამიწა. გამორთე სინათლე შაბათს 29 საღამოს 9-ის ნახევრიდან 10-ის ნახევრამდე. ჩვენ ერთად შევქმენით დედამიწის საათი და ერთად შევქმნათ მომავალი. დაზოგე ელექტროენერგია დედამიწისათვის.